მოგესალმებით ყველას. საერთო განხილვებთან ერთად პირველი მინდა ჩაგაბაროთ აგარიში ამერიკის შეერთებულ შტატებში განხორციელებულ ოფიციალურ ვიზიტთან დაკავშირებით. ფიქრობ, ეს იყო ძალიან ნიშანდობლივი ვიზიტი ბევრი თვალსაზრისით. ჯერ ერთი დახვედრის, ოფიციალური დახვედრის დონის თვალსაზრისით, იმიტომ რომ არასოდეს თითქმის ასეთი დონის დახვედრა ყველა დონეზე ამერიკაში ჩვენ არ ქონია, იმ გაგებით რომ როგორც ადმინისტრაციაში, ასევე კონგრესში, ასევე პრესის ინტერესის თვალსაზრისით, ასევე დადებითი განწყობის თვალსაზრისით, ეს უკვე კარგი იყო. მაგრამ მთავარი რაც იყო ამ ვიზიტთან მიმართებაში, იყო ის, რომ რეალურად ჩვენთვის ეს იყო სტრატეგიული გარღვევა ამერიკის მიმართულებით და ზოგადად საქართველოს საერთაშორისო პოზიციების გაძლიერების კუთხით. Ну, თავი რომ დავარდებოთ იმას, რომ თავისთავად ბევრი კონკრეტული შედეგი იყო, მაგალითად ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის დაფინანსებაზე პრინციპული შეთანხმება და სკოლების მოდერნიზაციაზე ამერიკული ფულის წამოსვლის გადაწყვეტილება. ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, ეს არის ნიკა გილაურის და ჩემი რამდენიმე წლიანი ლამის ობსესიური დიდი გეგმა, რომელიც წელს იწყებს განხორციელებას, უბრალოდ დაიწყო უკვე, იქ შენებლობა მიმდინარეობს. და რა ორი მთავარი საკითხი. ერთი, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების თაობაზე დაიწყო დისკუსია და უახლოეს კვირეებში თბილისში ჩამოვა ჯგუფი და ჩვენ დავიწყებთ შევქმნით ფორმატს მაღალ დონეზე მთავრობებს შორის ამ ხელშეკრულების მომზადების განხილვა. ჩემთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი სიგნალი უკვე უახლოეს თვეებში და წლებში, ეს არის რა თქმა უნდა მრავალწლიანი პროცესი საქართველოს ეკონომიკაში ახალი ინვესტიციების წამოსვლის მნიშვნელოვანი წყაროს გაჩენის, გათვალისწინებით იმას, რომ არავის ჩვენთან რეგიონში, არც ევროპაში ასეთი ხელშეკრულება მსოფლიოს ყველაზე დიდ ბაზართან, ყველაზე დიდ ეკონომიკასთან არ გააჩნია. და მეორე, ამერიკის შეერთებულ შტატებმა გამოაცხადეს საქართველოსთვის დახმარება პირველად ისტორიაში საქართველოს საკუთარი თავის დაცვის მიმართულებით. ესეც, რა თქმა უნდა, არის წლების განმავლობაში გაგრძელებადი პროცესი, მაგრამ ეს ორი თემა არის საქართველოსთვის მართლაც სტრატეგიული გარღვევა. მე ვფიქრობ, იმის პარალელურად, რაცაც ჩვენ ინტეგრაციის კუთხით გავიცით ევროკავშირის მიმართულებაში სხვა საკითხებში, ჩვენი ეს გადაწყვეტილებები თავისთავად არის ძალიან საინტერესო. სხვათა შორის მინდა ასევე თქვა, რომ ზოგადად განწყობა არის ძალიან კარგი პოლიტოლოგებში, საზოგადოებრივ წრეებში, ადმინისტრაციის წრეებში და ასე შემდეგ.